Coaliția Cartulios ne vise acția, dreș mezua urbice urte, ben mezua urta națiilor, dreș jurnaliste, tan canțha de baga, câte slogurți. Isini am buben, batum și prezidentis vizite, se ascua și gasul, izda mușe obisa șole basara zleben. Mezua urbi uplebis, dar guazet sau broben, mat dreș Cartulios ne vise logoiani mai surebis moirges. Საქართველოს როგორც საზღვაო ქვეყანას გემები ხოლო ქართული საზღვაო სერტიფიკატ ძალა არ გააჩნია. Საერთაშორისო ბაზარზე კი ქართული მეზღვაურის ღირსება შელახულია. Როდესაც პრეზიდენტი აქ არის, თევზჭერის უფლებას საერთოდ არ გვაძლევს. Napir și არაღებული პირები აკონტროლებენ. Ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს, თამის ლიდერს ბიძინა ივანიშვილს. Საღამოს 7 საათზე უერთებით კოალიცია ქართული ოცნების აქციას.